დაიბარა, რომ მალე დავბრუნდები სახლში, ნახევარი საათი თავა მაქსიმუმი და ნინო ბაუჟაძე, ნანგრევებში მოყოლილი ჯემალ ბაუჟაძის შვილი. Anastasias და ერეკლეს მამა, ინგა მეკეიძის მეუღლე და ნუგზარ დავლაძის ძმა. Ამ ადამიანების ცხოვრება 8 ოქტომბერს 70-ში შეიცვალა. Ზუსტად ასე ჩამოიშალა მათი ცხოვრებაც. 23 წამში დაობლდნენ, დაქვრივდნენ და დაკარგეს შვილები. დაურეკე მეუღლეს გამორთულია, დაურეკე ჩემს ძმას არღებულობს კურმეს, ბავშ დაურეკე და არღებულობს კურმეს, მე დაურეკე ჩემს ქვევით მეზობელ გიას რო რაგწეს და გიამ რაღაცნაირად ისე თვითონაც აღარ ცახსოს რო დაურეკე მაგდიურა და ვიყავი მახინჯაურში და როგორ ჩამოვედი და რა გზით მოვედი სახში აღარ მახსოვს. ამ დროს გიაც გარეთ იყო. დათას ონლაინ გაკვეთილების დასრულებას ელოდებოდა. კლას გარეშე ლიტერატურა 11 საათზე დაიწყო. Data ხმა გაკვეთილზე 11 საათსა და 18 წუთზე შეწყდა. Data მომა წავიდეთ შაურმა ვჭამეთ მეთქიდა ეს ონლაინ გაკვეთილი მეწება და მეწუთი წუთზე უკვე მომსადებული იყო ბავშვი მასწავლებლის ჩართვას ელოდებოდა და კარგი მაშინ ხევი დაგელოდები მეთქი ცოტას გავისეირნე ფაგერესოში ვიქნები ან გარეთ ვიქნები ამერიკა და ეკუშას გავუარო სკოლაში სიურპრიზი მოუწოდოთ და წავიდეთ შავმა ჯამოთ მეთქი და ეს იყო მეტი არაფერი და გაიხარა ბავშვი სიცილ გავომაცილა და მას ხვალე სკოლაში ვერ მოვდივარ შეიძლება შემდეგ გაკვეთილზე თავიდან დავწერო Data's ისტორიის მასწავლებელი მასთან ბოლო მიმოწერას გეკითხავს. Data-ზე წარსულში საუბარი უჭირს. გამორჩეულად ნიჭიერი, ბეჯითი, პასუხისმგებლიანი და ზრდილობიანი. ასე ახასიათებს ყველა 12 წლის Data შომახიას. ძალიან გამიჭირდა აი საიდან დამეწყო, როგორ დამეწყო გაკვეთილი, ისიც არ ვიცოდი და სიას კითხულობდა იქ Data შომახიასთან უნდა გაჩერდე. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი და ღირსეული მოქალაქე იქნებოდა ეს ჩვენი ქვეყნისთვის. საკლასო ოთახში თანატოლების გვერდით ვეღარასოდეს იქნება ანასტასია დავლაძეც. ახლა მის ნაცვლად მეხზე ყვავილები და მისი ფოტოსურათია. ტრაგედიის შემდეგ პირველი გაკვეთილი კლასში მის გარეშე და მაინც მასთან ერთად დაიწყო. მოზარდებმა თანაკლასელს წერილი მისწერეს და შემზარავი ტრაგედიაც ასე, სიტყვებით და ნახატებით აღწერეს. ჩვენ ყოველთვის გვემახსოვრები, არასოდეს დაგვავიწყდები. რაც შეგვეძლება ისე მოვიქცევით, რაც საჭიროა. ანასტასიას წუხარება ამ ტრაგედიამ ყველაფერი გადაფარა. ანასტასიასთან ერთად არასოდეს დაავიწყდებათ სკოლის გარეთ. ბავშვობით ხელში მომლოდინე ანასტასიას დედაც. ყველა იმ ბათუმელს, ვინც კი იცნობდა, არასოდეს დაავიწყდება ეს სამ ბავშვით ხელში ანგელოზი ქალი, რომელიც თავს დასტრიალებდა და მზრუნველობდა თავის შვილებს. საბედისწერო 8 ოქტომბერს 30 საათიანი სამუშაოების შემდეგ ყველაზე ბოლოს მაშველებმა ნანგრევებიდან ჯემალ ბაუჟაძის ცხედარი ამოიყვანეს. მისი ქალიშვილი ამ დროს თბილისიდან ბათუმში მიემგზავრებოდა და იმედს არ კარგავდა, რომ მამა ცოცხალი დახვდებოდა. ექსპერტიზაზე გვითხრეს, რომ ელოდებოდა ლიფტს და იმ ადგილას იპოვეს ზუსტად. დიდი ხანი ველოდებოდით, 30 საათი იყო იქ. ბოლო ცხედარი რომელიც იყო მისი ამოიყვანეს და მეც უკვე ეს ყველაფერი მატარებელში გავიგე, მატარებლით ბათუმში მოვდიოდი.
ჯემალ ბაუჟაძე მეგობრის სანახავად სერგო ჩხატარაშვილთან მიდიოდა. მშველებმა სერგოსთან ერთად კიდევ ერთი 91 წლის გულნარა აბჟანდაძის ცხედარი ამოიყვანეს. ჩამოშლილ სადარბაზოში მყოფი ერთადერთი გადარჩენილი ზვიად თავდგირიძია. ისევ კლინიკაში მკურნალობს და ამდრომდე არ იცის, რომ მის გარდა ყველა, ვინც 8 ოქტომბრის საბედისწერო დღეს სახლში მყოფებოდა, გარდაცვლილია. მისი მეუღლე და ტყუპის შვილები სახლიდან რამდენიმე წუთის გასულები იყვნენ. ორ კედელს შორის იყო გაჭედილი. მაცივარი ქონდა უკან, ეს თავთან, როგორც ვიცი. და რაღაც ავეჯის ნამცხროები იღლიაში ქონდა გარჭობილი და ხელი ქონდა კედელში. ნახევრად ვერტიკალურ მდგომარეობაში იმყოფებოდა 11 საათის განმავლობაში. 11 საათის განმავლობაში ნანგრევებში მოყოლილ ზვიად თავდგირიძეს არმოშორებია ლუკა ჩორგოლაშვილი, ბათუმის წყლის თანამშრომელი. ყოველ წამს მივდიოდი და მესამე ეტაპი იყო, რომ მივედი უკვე ადამიანმა ძალიან ძიმეთ ვარ და შეგიძლიათ მიშვენოთ. და მაშინ დაუწყე უკვე ფსიქოლოგიურად ზეწოლა, რომ მეთქი ზვიო დამშვიდდი, მე შენ ხედავ, გიყურე, შენს უკანა ვარ, შენ თავი წინ გახმით და გიშლის კედელი ვერ ბრუნდები. არა და ადამიანს ნამდვილად არ ხედავდი, ეს იყო ჩემი ინსტინქტური ერთადერთი ბრძოლა, რითაც შემომიბრუნა ადამიანი. კიდევ ერთი გადარჩენილი წლინახევრის იოანეა. კორპუსის ჩამოშლის დროს ავტომობილში მამასთან ერთად იყო. ამ დროს დედა პატარადასთან ერთად კლინიკაში ექიმთან ვიზიტზე იმყოფებოდა. ამაზე უფრო ვისტრესები, რომ შეიძლება დღეს ჩემს გვერდით იოანე არ ყოფილიყო. აი ბეწვზე გადავრჩით ჩვენც და ანუ 5 წუთიც რომ დაეგვიანები არკადი ექიმს, ჩვენც იმ მანქანაში ვისხდებოდით და მაშინ ჩვენს ოჯახშიც იქნებოდა დიდი ტრაგედია. ეგრეთ წოდებული სიმკარი ავტომობილს ისე დაეცა, რომ მამამ შვილის გადმოყვანა 40 წუთის განმავლობაში ვერ შეძლო. ამეც ვერ ვაკეთე, რომ ჩემი შვილი გამოვიყვანო მანქანიდან. ამეც ვერ შობი საერთოდ. იმხელა სიმკარი ქონდა ჩემი შვილს. ეხსე რომ ამეც ვერ შობი. გვერდით იდგა ტრაქტორი. გზას აკეთებდა. ტრაქტორი მოვიდა, იმ ტრაქტორმა მოიყვანა ჩვენი იოანე. ახლა განახევრებული კორპუსიდან გადარჩენილებს პირველადი საყოფაცხოვრებო ნივთები გამოვაქვთ. ნივთების გამოსატანად უსაფრთხოებიდან გამომდინარე საკუთარ სახლებში მაშველებთან ერთად შედიან. 8 ოქტომბრის შემდეგ ზოგი მათგანი ნათესავთან ცხოვრობს, ნაწილი ქირით და ნაწილიც სასტუმროში დააბინავეს. ვიშვებენ აი თითოეულ ადამიანს, რომ აი რაღაცები აი პირველადი მოხმარების საგნები, ტანსაცმელი ესენი რომ გამოვიტანდა. რა შეხება მე რი შეთავაზებას? კარგი შეთავაზება მოხდეს ძალიან და ყველანი კმაყოფილები დავჭით. მას შემდეგ რაც მოსახლეობა ნივთებს სრულად გამოიტანს, დარჩენილი კორპუსის დემონტაჟი დაიწყება. დემონტაჟი ალბათ გარკვეულ პერიოდს წაიღებს, ეს იქნება რამდენიმე კვირიანი პროცესი, უკვე დაწყებულია შესაბამის პროცედურები და შემდეგ როგორც უკვე ვთქვი, აქ მაცხოვრებელი ოჯახების სურვილის გათვალისწინებით დაახლოებით იმ მოცულობის შენობაზე ალბათ შევჯერდებით და ამას სრულად დააფინანსებს ბათუმის მერია და რა თქმა უნდა აჭარის მთავრობაც მიეხმარება ამ პროცესში. ასევე ოჯახის წევრების სურვილი იყო და ჩემი გადაწყვეტილებაც არის რომ აქ გავაკეთებთ მემორიალს. აქ მაცხოვრებლები, ისინი ვინც საკუთარი თვალით ხედავდა როგორ იშლებოდა კორპუსი, ზუსტად იციან რომ მათი ქუჩა, ეზო და საერთოდ ბათუმი ვეღარასოდეს იქნება ისეთი როგორიც 8 ოქტომბრამდე იყო. წყნარი ჩუმი ნაცრისფერია ეს ეზო, არ ვიცი ოდესმე თუ დაუბრუნდება ჩვეულ რიტმს და ოდესმე თუ იქნება მხიარულება ჩვენს ეზოში. იმდენად ტრაგიკული, აი ამ კადრებით ვცხოვრობ მე ამაზე ფიქრით, იმ ბავშვებზე ფიქრით და ასე არის თითოეული ჩვენი მეზობელი. ეს ფიში დახატულია და ამოგხსენებს. ტრაგედიიდან ერთი კვირის შემდეგ 26 მაისის ქუჩაზე ისევ სიჩუმე და გაუსაძლისი ტკივილია. წერილები, სანთლები, ყვავილები და რა თქმა უნდა სათამაშოები, უცნობები და ნაცნობები, დიდები და განსაკუთრებით პატარები დილიდან საღამომდე ამ მემორიალთან ისევ იკრიბებიან და პატივს მიაგებენ იმ 9 ადამიანს, რომელთაც ცხოვრება უხაროდათ და ალბათ ვერც კი წარმოიდგენდნენ, რომ მათი სიცოცხლე 23 წამში დასრულდებოდა.